Salma, me comprendo. დღეს ჩვენ ჩავატარებთ ესე იგი კომუსის პრეზენტაციას ერთ ნაწილს, რაც ეხება კონკრეტულად აი ამ მეურნეობის ნაწილს, იმ ნაწილსებს ისევ ვიყურებთ, ხო? ესე იგი. ყველას მოგესალმებით, გამარჯვებულად. კი ბატონო, თუ რამე შეკითხვა გეთქვა, შეგიძლიათ დაწეროთ. თუმცა ყველა შეკითხვაზე პასუხი ჯერჯერობით ყველა არ მაქვს, მაგრამ დაწერეთ თქვენი შეკითხვები და შემდეგ პასუხებს მომიწიებ, ხო? ესე იგი, სცენარებისათვის ნიადაგის მაღალეფექტური ორგანული სასუქის წარმოება. ასე ქვია ჩვენ პრეზენტაციას. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ კონკრეტულად ამ თემაზე და იმის კიდევ საინტერესო რაც შეიძლება იყოს პარტნიორისთვის, რაც უნდა ამ პროექტში მონაწილეობის მიღება, მუშაობა, ასე ვთქვათ, ხო? ესე იგი, მათთვის კიდევ დამატებით იქნება ინფორმაცია Zoom-ში ჩავატარეთ ამ პრეზენტაციას კიდევ დამატებით და გაერთიანებულად ჩავატარეთ, რა თქმა უნდა. ეხლა ვიწყებთ ფაქტურად პირველ ნაბიჯს ვთქვათ გუმოსთან დაკავშირებით. ხო და ამიტომ ერთი წყალა ვჩვიდეთ, მივყვეთ მოკლედ, რომ კარგად შევისწავლოთ ეს თემა. რას ითვალისწინებს ეს პროექტი? ორგანული მიწათმოქმედების კომპლექსურ განვითარებას. შემდეგი მიმართულებები. რა არის ეს მიმართულებები? ერთი არის ძირითადი, მეორე არის დამატებითი. ეხლა ფაქტიურად ძირითადზე ვილაპარაკოთ, ხო? რა არის ეს ძირითადი მიმართულება? სცენარეების მაღალეფექტური ორგანული სასუქის, ნიადაგის ელექსირის, რომელსაც ქვია სახელწოდება ტერა, უტერა, ამის წარმოებაზეა ლაპარაკი. და მეორე, ფხვიერი ბიოჰუმუსის უტერას წარმოება. ეს არის ძირითადი ორი. და დამატებითი მიმართულება რა არის? სასოფლო სამეურნეო კულტურების, ბოსტნეულისა და კენკრონული კულტურების მოყვანა. ორგანული მეცხოველეობის განვითარება, წყერების მოშენება, აგერ ჭალები წელი, მაგალითად მე არც ვიცოდი რომ ესეც იყო, აქ შედიოდა. ძვირფასი და სამკურნალო სოკოებისა და მცენარეების მოყვანა. ეს არის კიდევ დამატებითი ასე ვთქვათ, მიმართულება კომპლექსური განვითარების. საქმიანობის საკვანძო მიმართულება რა არის? საკვანძო მთავარი ფაქტორია. სცენარეების ორგანული ნიადაგის სასუქის წარმოების ორგანიზაცია. ეს არის საკვანძო საქმიანობა. ესე იგი, სცენარეები არის ორგანული ნიადაგის სასუქის წარმოების ორგანიზაცია. ეს არის ლაპარაკი ისეთ გულუსეს სასუქზე, რომელიც უნდა აწარმოოს ქარხანა და გაყიდოს. ფაქტიურად ჩვენი პროდუქტი არის აი ეს. აი ეს ძირითადი ახლა ასე წავიკითხე. საქმიანობა, რომელიც მიმართულია სასოფლო-სამეურნეო კულტურების, ბოსტნეულისა და კენკროვანი კულტურების მოსაყვანად, უზრუნველყოფს ნიადაგის ელექსირის გამოყენების ეფექტურობის დემონსტრაციას. ეს არის საქმიანობა, რომელიც ზუსტად იმას პასუხობს, რაზედაც ვაუბრებდი, ხო? საქმიანობა, რომელიც აი ამას აწარმოებს, ხო? ორგანული მეცხოველეობის განვითარება ბიოსფერული ორანჟერიის კლასტერის დამატებითი ოფციაა. აქ არის ძალიან ბევრი წინადადებები და სიტყვები და რაღაც ასეთი, რას მისი შინაარსი შეიძლება ჩვენ ბოლომდე არ ვიცოდეთ, მაგრამ რამდენადაც შესწავლის პროცესში ვართ. აი ესეთი წავიკითხოთ ეს სლაიდები, რაც ჩვენ კომპანია მოგვიზარდა. თვითონ მოგვიზარდა ეს სლაიდები და მივყვეთ ასე ნელ-ნელა ხო ქართულ ვერსიაზე. ესე იგი, რა არის რეალიზაციის ძირითადი პრინციპები? პირველი არის ნატურალური კომპონენტების გამოყენება ყოველ ტექნოლოგიურ და სასოფლო-სამეურნეო ეტაპზე. ფაქტურად ეს რას ნიშნავს, რომ თუ კი დაიწყება ნატურალური კომპონენტების გამოყენება, ყველა ეტაპზე უნდა იყოს ეს იგივე. არ უნდა შეიცვალოს ეს პრინციპები. უნდა იყოს ბოლომდე, რეალიზაციის ბოლომდე უნდა იყოს წარმოების პროცესში ამ ნატურალური კომპონენტების გამოყენება. მეორე,
ყველა საკითხი ნედლეულისა და კომპონენტების გამოყენება ნარჩენების გარეშე ყოველ ეტაპზე. რატომ არის ეს დაწერილი ყოველ ეტაპზე? აქაც იგივე პრინციპია ჩადებული, რომ ეს არ უნდა შეცვალოს. უნდა იყოს დაცული ეს პრინციპები და ეს სტანდარტები ბოლომდე. ესე იგი, ყველა სახის ნედლეულისა, კომპონენტების გამოყენება ნარჩენების გარეშე არ უნდა ყოფილიყოს ნარჩენი. ყველაფერი უნდა იყოს ბოლომდე გამოყენებული, ხო? მესამე, კვების ნატურალური ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტების წარმოება. დღეს თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ სოფლიოში აი ეს პრობლემა ნამდვილად დგას კონკრეტულად კვების პროდუქტებში, ხო, ვილაპარაკოთ. და როგორც ასეთი თუ ამას კარგად შევხედავთ, ძალიან მოთხოვნადი პროდუქტია ზოგადად ეს კონკურსი. და დღეს საქართველოს ძალიან მოთხოვნადია და არის ამის წარმოებები, არის ნამდვილად და ეს ასე ვთქვათ, ჩადგება იატრიქში სწორედ იმ საუკეთესოთა შორის, რაც მსოფლიოში არსებობს. ფაქტია, რომ იუნესკომ ეს უკვე გამოცადა, ამაზე უკვე ჩატარდა ყველანაირი ექსპერიმენტები, მოყვანილია პროდუქცია, ეხლა მოდის ქარხანაში ნიშში ამზადებენ ხოლმე და ფაქტობრივად ყველაფერი საქასეა, ხო? 6 წლის განმავლობაში ლევების შედეგად მიიღებული პრაქტიკული მიდგომის დიდარი გამოცდილებისა და მეცნიერული ცოდნის გამოყენება. ის რაც მოხდა, ის რა კვლევებით ჩატარდა, 6 წელი დაჭირდა ამას ყველაფერს, ფაქტობრივად ეს აუცილებლად უნდა იყოს გამოყენებული. ამიტომ ის სპეციალისტები, რომლებიც მოემზადნენ ამ საკითხებში, ვინც ცდებში მიიღო მონაწილეობა, კვლევებში მიიღო მონაწილეობა და ასე შემდეგ, მთელი ეს რესურსები გამოსაყენებელია. და ეს არის მეოთხე პრინციპი, რომ სწორედ ეს უნდა ყველაფერი გამოვიყენოთ, ყველა ეს რესურსი, რაც დღეს არსებობს. კი ბატონო. შემდეგი, ორანჟერიის კომპლექსის შემადგენლობა. ახლა რა არის ეს? ხო, აი ეს წერია უკვე შემდეგ სლაიდში. ორანჟერიის კომპლექსის შემადგენლობა რა არის? ბიოსფერული ორანჟერიის ტიპის კომპლექსი. ეს არის დახურული საწარმო სასოფლო სამეურნეო კომპლექსი სუბტროპიკული კლიმატით, რომლის შემადგენლობაში შედის შემდეგი გადაწყვეტილებები. ეს რა არის? რა გადაწყვეტილებებია? ხო? ცოტით იბატონო. სასათბურე მეურნეობა, ორანჟერია სუბტროპიკული მიკროკლიმატით. ნაკვეთი ძლიერი ბიოჰოკუსის უტერას წარმოებისათვის. ნაკვეთი ნიადაგის ელექსირის უტერას წარმოებისათვის. ესე იგი, ნახეთ, ეს ყველაფერი რაც ახალი ჩამონათვალი, ეს აი ნაკვეთი ძლიერი ბიოჰოკუსისთვის, ნაკვეთი ნიადაგის ელექსირისთვის. ეს ყველაფერი უკვე იუნესკოს აქვს შეწყვეტილი იჯარით და ეს ყველა ნაკვეთი ფაქტობრივად უკვე წარმოშია რეალიზაციაშია. ნაკვეთები ძირფასი სოკოებისა და სამკურნალო ბალახების მოსაყვანად და ნაკვეთი მწერების მოსაშენებლად. ეგი ეს მწერების მოშენებაც ერთგვარი ამბიონური შემადგენლობა ყოფილა. ხო? კი ბატონო, მოდით გადავიდეთ შემდეგზე. ხო, რა არის მიზნობრივი მიმართულება? რას ნიშნავს მიზნობრივი მიმართულება? წავიკითხოთ, ხო? ჰა ეს არის ფორმულა SBC-23. იძლევა ორგანული სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის წარმოების შესაძლებლობას ბიოჰუმუსის და ნიადაგის ელექსირის უტერას საფუძველზე მოსავლიანობისა და ხარისხის მნიშვნელოვნად უფრო მაღალი მაჩვენებლებით. ეხლა ჩვენ რომ დავაკვირდეთ ისეთ აი ამ ტექსტებს, სლაიდები ძალიან კარგია. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს ტექსტები ჩვენ ენაზე უნდა აუხსნათ იმ ადამიანებს, ვინც დაინტერესდება ამ პროდუქტით. გასაგები არც აქ არის რთული, მაგრამ მაინც გგონია, რომ ჩვენს ენაზე ვისაუბროთ ამ გომოსის შესახებ, რომ ჩვენს მოწვეულ სტუმრებს მეტად უფრო გასაგები იყოს მათთვის მოკლედ ეს თემები, ხო? ესე იგი, ახლა მეორე, ორგანული სასუქების ბიოჰუმუსის ნიადაგის ელექსირი და უტერა. ამაზეა ლაპარაკი. ორგანული სასუქები, ბიოჰუმუსი, ნიადაგის ელექსირი, უტერა. წარმოება ნედლეულის ბაზის და გაყიდვების ბაზრის უშუალო სიახლოვეს უზრუნველყოფს.
რეალიზებადი პროექტის დამატებით მოგებას. კიდევ წავიკითხავ. ხო? ერთი წუთი ორგანული სასუქების წარმოება ნებლეულის ბაზის და გაყიდვების ბაზრის უშუალო სიახლოვეს უზრუნველყოფს რეალიზებადი პროექტის დამატებით მოგებას. ესე იგი, ფაქტიურად ხალხ მოგებაზეც არის საუბარი, მაგრამ ის ნაწილი, რომელიც ინვესტორებს ყველაზე მეტად აინტერესებს, იმ ნაწილზე დღეს არ ვისაუბრებთ, მაგრამ მაინც გავყვეთ ამ ტექსტებს, რამდენადაც ჩვენ ამას გვაწვდიან ასეთი სახით. ჩვენ ეს დეტალები თუნდაც წავიკითხოთ პრეზენტაციაზე, გავიაროთ, რა ვქნათ, ნუ ფაქტია, რომ საჭიროა ალბათ. ხო, საბოლოო პროდუქტია რა არის? ნიადაგის ელექსირი უტერა. ეს არის პროდუქტი, თხევადი ბიოჰუმუსის საფუძველზე კეთდება. აი ასეთ ჭურჭელი იქაც იყვნენ ჩვენები. აი ამ ნიადაგის ელექსირს უტერა რა არის, რას ეძახიან? თხევადი ბიოჰუმუსია. თხევადია, სითხეა ესე იგი. მეორე, ორგანული ნიადაგის გრუნტი. ბიოჰუმუსი უტერა. ხვიერი ბიოჰუმუსის საფუძველზე. ესე იგი, ორგანული ნიადაგის გრუნტი ნიშნავს, რომ ეს არ არის სითხე, ეს არის ხვიერი ნიადაგი ასეთი. ასეთი კონსისტენცია აქვს, როგორც მიწა არის, ხო, ხვიერი. ეს არის მეორე. შემდეგ, ძვირფასი და სამკურნალო სოკოები და მცენარეები. ესე იგი, აი ესეც არის პროდუქცია, საბოლოო პროდუქტი, რომელიც სწორედ ამით უნდა იყოს მოყვანილი. ბოსტნეული პროდუქცია. პომიდორი, კიტრი, მწვანელი, მიკრომწვანელი. ეს პროდუქციაც არის საბოლოო პროდუქტები, ელაპარაკია რა პროდუქტები ექნება ამ წარმოებას შემდგომში, ხო? ეს ყველაფერი საერთაშორის უკვე არის მაგინა გორკაში. ეს მეურნეობაში მოყავთ უკვე და ეს საბოლოო პროდუქტები უკვე აქვთ, ეს გავლილია ეს ეტაპი, ასე ვთქვათ, ექსპერიმენტული. შემდეგ ფინის პროდუქცია, მათ შორის მარცვლი, ურძენი და მანგო. იგი სამი ფილიდან სამი დასახელებაა. ყველა არა, როგორც ხედავთ, ხო? და მეცხოველეობის პროდუქციაში მწერების მუშენება შედის. არა ყველა, მწერების მუშენება. ესე იგი, ეს პროდუქტებია. ეს არის ბიოჰუმუსი, ფაქტიურად თხევადი, მეორე პრიერია, მესამე სოკოები და მცენარებია, მეოთხე არის ბოსტნეული, პამიდორი, კიტრი, მწვანილი და მიკრომწვანილი, ხილის პროდუქტებში მარცვლე, ურძენი და მანგო და მეცხოველეობის პროდუქტებში წყლის მოშენება. იბატონო. კარგი. შექმნილი პროდუქტის კონკურენტული უპირატესობები. ესე იგი, რაცაც ქმნიან, რაც უკვე ბელორუსიაში კეთდება და იქაც შეიქმნება. ხო, არაბეთში. რა უპირატესობებია კომპონენტური კუთხით? ნახოთ აბა. ნატურალური კომპონენტები. ესე იგი, ეს უპირატესობა ნიშნავს, რომ ხვასთან შედარებით არის განსხვავებული და უკეთესი. ნატურალური კომპონენტები, საწკესი და ძეული სახით მხოლოდ ბუნებრივი კომპონენტების გამოყენება. მე არ ვიცი რამდენად სხვა ჰუმუსებში არაბუნებრივს იყენებენ თუ არა, მაგრამ აქ ხაზგასმით არის, რომ ეს შედის ნატურალურ პროდუქტებში, შედის ეს. შემდეგ ორგანული შენაერთების ბალანსი. დაბალანსებული შემცველობა გაუმჯობესებს მცენარეული პროდუქციის ხარისხს. Ну, ალბათ ამასაც თავისი ფორმულა ექნება. დაბალანსებული შემცველობა რაღაც წერია, აქვს რაღაცა თავის ფორმულა. და ამით არის უპირატესობა აქვს ერთობა ამ პროდუქტს. ჰუმინური მჟავების მარილები. შემადგენლობაში ჰუმინური მჟავების ყველა მარილისა და ძვირფასი მიკროორგანიზმების არსებობა. ესე იგი, ეს ბელგან ალბათ არ არის. რახან უპირატესობაში წერია. სხვა დანარჩენ კომუსებში დაც არსებობს, ხო? ესე იგი, შემდეგ მიეკუთვნება უსაფრთხო ნაკლებად საშიში ნივთიერებების კატეგორიას. ესე იგი, საინტერესო არის ეს ის სპეციალისტი, რომელმაც ბონუსი იცის კარგად რა არის. როგორ ახსნიდა, ასე ვთქვათ, გასაგებ ენაზე ჩვენი აუდიტორიისთვის აი ამ თემას. საინტერესოა, ხო?
იმის იქით, აი მაგალითად, თითოეულ წინადადების იქით, როგორ შეიძლება დაწერნები თაობსა მოხმარებას. შეიძლება თავში უნდოდეს პირადად იმას ეს პროდუქტი, მაგრამ პრეზენტაციის გატარების პროცესში მაინც მეტი პროფესიონალური დაწერნებით გადმოცემა ცუდი არ იქნებოდა. ესე იგი, ელექსირის უტერას გამოყენების საფუძველი რა არის? ამაღლებს მოსავლიანობას და სასოფლო პროდუქციის ხარისხს. ჩვენ კარგად ვიცით, რომ სულ პატარა მონაკვეთებს კი რამდენიმე კვადრატზე შეიძლება მოიყვანო 30-50 კილოგრამი მოსნეული მაგალითად, ხო? ეს ახალი არ არის პროდუქცია, მაგრამ ალბათ ამ კონკრეტულად უტერას აქვს თავისი ფორმულა, რომელიც გაუმჯობესებულია სხვადასხვა შედარებით. მე ყოველ შემთხვევაში ასე მგონია, დიდად გამოსა შეხება არ მქონია, მაგრამ მგონია რომ ასე და იყოს წესით. თუ არა და კონკურენტული არიანი პატარი არ იქნება. თუ არ იქნება გასწორებული რა ფორმულა ამას ხოლმეა. შემდეგ, იგი ამაღლებს მოსავლიანობას და პროდუქციის ხარისხს. აჩქარებს მცენარეთა საფასთან განვითარებას. იგი როცა წერია აჩქარებს, ნიშნავს, რომ ის რაც ბუნებრივად შეიძლება მცენარეს, იმაზე უფრო სწრაფად ვითარდება, იზრდება და ნაყოფი ხდება. მე ასე ვესმის მაგალითად. იცავს მცენარეებს დაავადებებისა და მავნებლებისაგან. დაზიანება არ ხდება ამ მავნებლებისაგან, იცავს რაღან. უწერია ეს ნიშნავს, რომ ადრე თუ მაგათა მცენარეს წაყვადნენ, იმიტომ რომ ჭე არ ყოფოდა და გარდაზიანება იყო და მოსავალი იგივე ბაჭლი, იგივე სხვა მცენარეები, ხო? ურძენი მაგათაც უნდა წამლებოდა ესე მახსოვრთები ცხოვრება, რომ შაბი ამ წამლებდნენ ხოლმე. ესე იგი, იმის სანაცვლოა ბუნებრივი საშუალებაა ეს ფუნქცი, რომელიც საწარმო მცენარეს დაავადებებისა და მავნებლებისა, რომ იგი საღი, დიდი, ლამაზი და ემრიალი ფაქტორი იყოს. ხო, ფაქტია ასე. ესე იგი, აღადგენს დაუნაჩვენებს ნიადაგს ნაყოფიერებას. ეს ნიშნავს, რომ როცა ნიადაგი, ასე ვთქვათ, რამდენიმე წელი ითესება, როგორც ამას მისწრებს, ხო? ფაქტურად შეიძლება რომ მოიყვან ნიადაგს, ის მაინც ნაყოფიერი იქნება, თუნდაც ხშირად კონდეს, ასე ვთქვათ, დათესილი რაიმე მცენარე იქ. აღადგენს და უნარჩუნებს ნიადაგს ნაყოფიერებას. ეს ნიშნავს, რომ ის ნიადაგი, რომელიც გახარჯულია უკრაინელ მოსავლისთვის, მაინც მოხდება იქ აღდგენა და შენარჩუნება ნაყოფიერების. ასე რომ ისი გამოყენება ალბათ უნდა შეიძლება სეზონურად ყოველწლიურად. დასვენება ეძახია რომ მიწაუნდება ის რომ ალბათ ეს რა დაჭერდება. ვაქ ასე წერია ყოველ შემთხვევაში ამის უნარი აქვს. აღადგენს და უნარჩუნებს ნიადაგს ნაყოფიერებას. ხო, აქ უჯრედ წერიას ამცირებს მძიმე ლითონების და რადიონუკლიდების შემცველობას მცენარეებში. ესე იგი, მძიმე ლითონები და ეს რადიონუკლიდები მავნეა, როგორც ახაჩო უესმის ჩვენებურად და რამდენადაც ამცირებს აი ამ რაოდენობას მცენარეებში. ეს ნიშნავს, რომ ამ კუთხითაც იცავს საკვა პროდუქტს და მცენარეს. კონკრეტულად აი ეს ნიჭიერება ასეთაც ჩვენ საუბრობთ, თუნდაც უტერა, ხო, მისი სახელწოდები. ასტიმულირებს სასოფლო მიწების ნიადაგში ათასობით სახეობის სასარგებლო მიკროორგანიზმების და ასოციაციების განვითარებას. ესე იგი, ასტიმულირებს სასოფლო მიწების ნიადაგში ათასობით. Ну, ეს ნიშნავს, რომ ეს ნიადაგი, როდესაც შედის ამ ნიადაგში, აი ამას ყველაფერს აკეთებს, რაც აქ წერია, ხო? და ნუ ფაქტია რომ უნდა გამოცხადოს ადამიანმა საკუთარ ნიადაგზე რომ ზუსტად იყო ბუნებრივი დასწრებული რასაკეთებს კონკრეტულად ეს კლუბი მაგრამ რახან გამოცხადდა უკვე არსებობს მისში 6 წლიანი ექსპერიმენტები ჩატარებულია ალბათ ეს საკმარისი იმისათვის რომ ეს უკვე გამოიტანოთ დაყიდვაზე ხო და დიდი წარმოება სწორედ ამიტომ კეთდება არაბეთში კლუბები და დასკვნები ნახოთ აბა რა წერია ამაში ხო უტერა დასუქმა გაიარა ტექტილება კულტურებზე რომლების მოყანებია ჩვენი ფერმერული მეურნეობის და კერძო მეურნეობის მიწებზე აი ამ ტესტირებაზე ლაპარაკობთ უტერას დასუქმა გაიარა ტექტილება რა კულტურებზე
აი ფერმერულ მეურნეობებში, კერძო მეურნეობებში, მიწაზეც, სათბურეშიც ალბათ, ხო? ეს ტესტირება ყველაფერი გამბილი აქვს. ასევე უტერას სასუქს გააჩნია MSDS-ის უსაფრთხოების საერთაშორისო პასპორტი და სახელმწიფო ორგანოების ოქმები, რომლებიც არეგულირებს ბელარუსის რესპუბლიკის სასოფლო სამეურნეო საქმიანობას, რაც ადასტურებს პროდუქტის ხარისხს. ნახეთ, გასაგებია, რომ ბელარუსია და რუსეთი ბევრს არც მოსწონს და არც უნდა საუბარი, მაგრამ მნიშვნელობა არა ეს სარჟაში, ბოდიში, ბარნაგორკაში, იმ ტერიტორიაზე 6 წლის განმავლობაში ამაზე მუშაობა მიდიოდა. არ არის გულშემატკივრი ნათქვამი თემა. ამ თემაზე უკვე ნამუშევარია, ეს წერილი ჩატარებულია და ამავე დროს მოსავალი უკვე მერამდენე წელია მოდის ამ ნიადაგზე კონკრეტულად აი ამ უტერაებს აქამდე თუ ეხა და არ ფიქრი გეტყვით, მაგრამ სწორედ ამ გომისის მეშვეობით პარალელურ რეჟიმში იმ ტერიტორიაზე, სადაც გაივე ტრანსპორტი მდებარეობს საჩვენებელ სადემონსტრაციო ტერიტორიაზე, იქ არის სწორედ აიმის საჩვენებელი სადემონსტრაციო ამ გომისის შესაძლებლობები. და მოსავალს ფაქტურად სეზონურად ფულ იღებენ იმ ტერიტორიაზე და ეს არის უკვე დატესტებული შემოწმებული. ხო? და ამიტომაც ეს უსაფრთხოება საერთაშორისო პასპორტით, იმიტომ აქვს მიღებული, რომ ეს გავლილი გზა არის უკვე. შემდეგ უტრა სასუფთის გამოყენების შედეგები 2022 წლისათვის. აი, კიდევა წერე, რას ნიშნავს? მოსავლიანობის გაზრდა მოხდა, ესე იგი, ეს იყო შედეგი, რომ მოსავლიანობა გაიზარდა. კულტურების დემოსხარისთვის გაუმჯობესებაც მოხდა. მცენარეთა გრადობის ამაღლება სტრესის მიმართ. ესე იგი, მცენარეების მალფუჭებადი მცენარე არ არის ასეთ დროში, აი ესეთი მალე არ ფიქრდება და ეს მდგრადობის ამაღლებას ნიშნავს ზოგადად მცენარეს, რა სტრესით შეიძლება მიადგეს, დაცვის უნარს უნარჩუნებს. ეს ყველაფერი მიმდინარეობს აი ამ უტერას საშუალებით. კი ბატონო, ეხლა უზრუნველყოფს რას? უსაფრთხოება და საკვები პროდუქტების სამდოობას უზრუნველყოფს. მდგრადია ადგილობრივი მემცენარეობა და მეცხოველეობა უზრუნველყოფს. აი ეს გომუსი, ხო? კომპლექსური ნარჩენების მართვასაც უზრუნველყოფს. Ну ფაქტიურად ახლა აქ მარტივ ორგანიზაციებს არის ჩართული, ხო? ზოგადად ეს, რასაც თავასობენ, რაზედაც მუშაობთ, ეს უზრუნველყოფაზე, ამ უზრუნველყოფაზე ლაპარაკი, რომ უსაფრთხოება კონკრეტულად ამ თემას რაც ეხება, ხო, გომუს, რომ აქ უსაფრთხოება და სანდოობა ძალიან მაღალია. მემცენარეობაში და მეცხოველეობაში მდგრადი ადგილობრივი მემცენარეობა და მეცხოველობაა ჩართული ამ პროცესში და კომპლექსური ნარჩენების მართვაც უკვე გაკეთებულია, ხო? ესე იგი, თუ ჩვენ ვიტყვით, რომ SBC 23-ის ფარგლებში რას გვაზრდეს ეს? ყარი საყოფაცხოვრებო ნარჩენების გადამუშავება ხდება 75%, 2025 წლისათვის იქნება ასე უკვე ამ დონეზე და 2025 წლისათვის 85%-ს მიხედავენ ასე ვთქვათ, ხო? ნარჩენების გადამუშავებას. წარმოქმნის შემცირება საყოფაცხოვრებო ნარჩენების გადამუშავება. Ну, ეხლა ეს ისიც არის გასაგებია, რომ ეს ნარჩენების გადამუშავება და ეკოლოგიურ ნაწილში შედის. მაგრამ ოფიციალურად ფაქტობრივად არ გვხდება რა ამ მეთოდით ის ხარჯი და ასე შემდეგ ამაზე ახლა ვერ ვისაუბრებ, რისულად შალად ასე თქვა ამ სლაიდებს მიუყვები, რომ ვისაუბროთ თემაზე, ხო? და კვლევით სამუშაოებზე ძალიან აქ საუბარი, ხო, ნახოთ თქვით, რომ 6 წელი უკანასკნელი 10 წლის განმავლობაში იუნიკის კომპანიების ჯგუფის მეცნიერთა ჯგუფის მიერ ყოველ არის შეტანილი ნიადაგის შემადგენლობები, მათ შორის უდაბნოები, მაკრო, მიკრო და ულტრამიკრო ელემენტების ცირკულაცია ცოცხალ ორგანიზმებს შორის. იგი ფლორა, ფაუნა, მიკროფლორა და მიკროფაუნა.
ეს ყველაფერი 10 წლის განმავლობაში ტესტდებოდა, უშავდებოდა. ასევე ამიზნებით შეიქმნა ბუნებრივი ადამიანის საქმიანობისაგან ხელუხლებელი ნაყოფიერი ნიადაგების უნიკალური მსოფლიო ბანკი, რომლებიც შეკრებილია პლანეტის 5 კონტინენტის 10-ზე მეტი ეკოლოგიურად ცუდა რეგიონებიდან. ჩვენ წინა პრეზენტაციებს ნახეთ ეს მეწერა და გავიხსენებ მე რომ როგორ მიხვდა ჩვენ ესე ჩავდიოდით ეკოფესტივალზე ნიადაგი მიწაყვა თავის ქვეყნიდან რომ ეს კვლევების საკვლევი სამუშაოში და მოეყედებინათ და მაშინ იყო ზუსტად ამ დაგარაკი რომ უნდა ჩაყვეტანა მიწა და რეჟისტი იყო საჭირო მაშინ გვეყონდა შორეული რაღაც აუცილებლო მაგრამ ფაქტია რომ დღეს ეს უკვე ხდება და სწორედ აი ამ საფუძველზე 105 კონტინენტიდან ბატანები მიწის საფუძველზე აი ეს კვლევების სამუშაოები ჩატარდა სამეცნიერო საქმიანობის სამი დროს სამწელს ესე იგი რა ჩატარდება 23 წელია უკვე ჩატარდა მცენარეთა ზრდის კვლევები სხვადასხვა ტიპის გრუნტებზე მათ შორის უნაყოფო ფიშაზეც ნიადაგის ელექსირის უტერას გამოყენებით ძირითადი სასუქის სახით ესე იგი ეს უკვე ჩატარებულია ჩვენ თქვით რომ დელოუსის შოკოლადები დაიტესტა და უნაყოფო ფიშაც კი ჰქონდათ ალბათ და ამაზედაც გააკეთეს ტესტირება. ასე რომ აი ეს ნაწილი უკვე ტესტირებულია. კიდევ შემუშავდა აგრონომიური თვალსაზრისით ძვირფასი ნიადაგის აერობული და ანაერობული მიკროორგანიზმების ინოკულატის დამზადების ტექნოლოგია, ფუერი ბიოჰომოსის გამოყენები. ეხლა აი ხო ბიოლოგები აქ არის ესეთი ტერმინები და წერილი რომელიც ჩემთვის გაუგებარია მაგრამ დარდავალა მაგრამ გარკვევა შეიძლება ხო თუკი ჩვენ ეს დაწურებით აგვაინტერესებს მე ვფიქრობ შემდეგ შეშულია შემცველობა და დადგენილია რეკომენდაციები ნიადაგის ელექსირის უტერას გამოყენებით რა თქმა უნდა ეს რამდენადაც უკვე დაყიდვაში გამოვიდა ეს ყველაფერი გაკეთებულია თუმცა ის საქმიანობები რაც ჩატარდა სამეცნიერო ამაზე არის ახლა საუბარი ხო რომ იცოდეს თითოეულმა ადამიანმა ბოსტნეული თბილის მარცვლეული პარკოსანის ზეთოვანი და ტექნიკური კულტურების მოსაყვანად ღია და დაბრუნ გონჩი აი ესეც არის ჩატარებული რა თქმა უნდა ეს ყველა არის სამეცნიერო საქმიანობები რომელიც ამ ბოლო 10 წლის განმავლობაში ტარდებოდა მიკუთვნება ხო შემდეგ სადემონსტრაციო პლატფორმა კომპლექსი მაღალი საკვები ფასეულობისა და ხარისხის ორგანული პოსტეულის ხილისა და პანელის მოსაყვანად მთელი წლის განმავლობაში. აი ნახეთ. ეს კომპლექსი რომელიც ესეც არსებობს უკვე როგორც მე მისთვის ეს ყველაფერი არსებობს და ამიტომაც ესეც სადემონსტრაციო პლატფორმა ნიშნავს ამის დემონსტრაცია უკვე გაკეთებულია. საწყისი მოსავლიანობა, რომელსაც არის 50 კილოგრამი წელიწადში ორანჟერეის 1 მეტრ კვადრატ ფართობზეა. საწყისი ეფექტურობა 100 ტონა ორგანული პროდუქცია წელიწადში 5 წლის შემდეგ 300 ტონას მოიცავს. დაგეგმილია მოსავლიანობის ეტაპობრივი ზრდა პირველი წლის მანძილზე. ნიადაგის ელექსირის უტერას ფიერი ბიოჰომოსის გამოყენებისა და მემცენარეობის ტექნოლოგიის გაუმჯობესების ხარჯზე. ნუ გასაგებია, ის მოსაწერია რომ არის დაგეგმილი. ეს ყველაფერი შეიძლება არ არის ჯერ ბოლომდე მოყოლილი, მაგრამ სწორედ ეს არის დაგეგმილი, რომ დაიწყება ეს პროცესები, ეს თანდათანობით ეს ზრდაც მოხდება, რა თქმა უნდა, ხო? ეს წერია ზუსტად. ეხლა უტერას წარმოებელი კომპანიის შექმნის გეგმა. ჩვენ ვიცით, რომ წარმოებელი კომპანია უნდა შექმნას არაბეთის ემირატებში. Ну, а вообще, там წარმოებელი კომპანია თუ ეს ქარხანა თუ ეს რა თქვია. ახაც ერთ სამი ეტაპია. და რას თვალისწინებს თითოეული ეტაპი? პირველ, წარმოების შექმნა. სცენარების საკვები ორგანული ელემენტების გამოსაშვებად და ბიოსფერული სასათბურე კომპლექსის ორგანიზება. გასაგებია რომ პირველ ეტაპზე ეს უნდა გაკეთდეს.
პირველში წარმოება შეიქმნა და შემდგომ ეს სასაწყო მეურნეობები, სადაც აი ეს ბონუსის წარმოებული ბონუსი გამოყენებული იქნება უკვე რეალიზებული იქნება აი ამ სასათბურე მეურნეობებში, ხო? მეორე რა ეწება სასოფლო სამეურნეო კულტურების მოყვარი ორგანიზება გრუჩი და ორგანული მეცხოველეობის წარმოება, მწარების მიშენება. ეს უკვე მეორე ეტაპია. ეს ნიშნავს, რომ როდესაც უკვე წარმოება შედება, გაკეთდება, ნუ პარალელურად გასაგები ამას სასათბურე მეურნეობები პარალელურად გაკეთებოდეს და მე ვფიქრობ, რომ ეს ხომ საფუძვლია ძალიან მალე დასრულდება ეს კულტურები, ხო? დასრულდება რა წარმოება და უკვე კურსი წარმოების დაიწყება, ხო? ამიტომ მეორე ეტაპია და გიგული რა. სასოფლო სამეურნეო კულტურების მოყვარის ორგანიზება ღია გროჩი და ორგანული მეცხოველეობის წარმოება. ეს ყველაფერი მეორე ეტაპზე უნდა მოხდეს უკვე, ხო? და მესამე ეტაპი წარმოების განვითარება მოსწეული ბაღჩეული კულტურების გადამუშავებისათვის არაფაქტორული საიმერების მოსახლეობის მოთხოვნილებებისათვის საჭირო პროდუქციის გამოშვების და რეალიზაციის. აქ ეს ნიტო წერია მეგობრებო რომ არაბეთის ემირატებში გვაქვს ნუ გვაქვს რა აქვს ანატოლი იუნიცკის ეს ტერიტორია 3 გერტალი აღებული და სწორედ ეს ტერიტორია იმიტომ აქვს აღებული რომ შეთანხმება იყო ესეთი რომ ეს პროდუქცია უნდა გამოყენებული იყოს კონკრეტულად არაბეთის მოსახლეობისათვის ამიტომ წერია რომ საიმერების მოსახლეობის მოთხოვნილებების სამემბრო მოთხოვნილებებისათვის საჭირო პროდუქტის გამოშვების და რეალიზაციის ინტერესები დაკავებული. იმიტომ რომ დაგვეთა ეს ერთია, ხო? მეტყობა მონაპარაკება აქვს სწორედ ასეთი, რომ პირველ რიგში მათთვის უნდა იყოს ეს პროდუქცია, ხო? რა მოსდებია დასახული, რა იმდაწყდა კომპანიებს გადაგვი და შემდეგი ამოცანები და გვაცნობენ ამის შესახებ. ეს სლაიდი მაგას მეტყველებს. გათვლილია მაკრო და მიკრო და ულტრამიკრო ელემენტების ორგანული ფორმების მიღების ბიოქიმიური პროცესები. ასევე ჩატარებულია ექსპერიმენტული კვლევები პროდუქციის შემაღლებისა და ტექნოლოგიური პროცესების ოპტიმიზაციის მხრივ. შემუშავებულია ოპტიმალური შემადგენლობა. ჩატარდა ქიმიური, ბიოქიმიური და ტოქსიკოლოგიური კვლევები. ეს ყველაფერი ჩატარებულია. შემუშავდა ტექნოლოგიური პარამეტრები. დამზადდა ნიადაგის ელექსირის უტერას ექსპერიმენტალური პარტია. ეს უკვე დამზადებულია ფერმაში და გამოყენებულია ექსპერიმენტებში. შემუშავდა საკონსტრუქტორო ტექნოლოგიური დოკუმენტაციის სქემა ნიადაგის ელექსირის უტერას და ბიოჰუმუსის საწარმოებრივი ხასიათის მიმართულებით. ფაქტობრივად ამის ორგანიზება ყველაფერი გაკეთებული არის და საინტერესოა ის რომ ვინც მარინაგურად ნახეს ნორმები გემოს გაცინჯეს პროდუქციის კარგებული ჩვენც მიყავით მაგრამ ჩვენ არ მოვდით მაგ პროცესებში ამიტომ დავეყოთ იმად გამოცდილებას და იმად მარხავს რასაც გვუნებია თორემ და იდეათ რომ დაწუნდეთ შეიძლება იქაც დავფიქროთ ხო ესე მუშაობა პროდუქციის სერტიფიცირებაზე. დარეგისტრირებულია ტექნიკური პირობები გამოსაშვებ პროდუქციაზე. აი ნახეთ, ბიოჰუმუსი ტექნიკური პირობები თავისი ნომერაციით არის რეგისტრაციის ნიადაგის ელექსირი უტერა. ბიო ჰუმუსი, აი ბიოჰუმუსი, ბიოჰუმუსი ასე არის თავისი ნომერით გადაღებულია რეგისტრაციაზე. ა ნიადაგის ელექსირი უტერა ტექნიკური პირობები თავისი ასე ვთქვათ ნომერაციით სასუფთ ხევადი ორგანული კომპლექსური მცენარეებისთვის სასუფთ ხევადი ორგანული კომპლექსური მცენარეებისთვის ამას ვთქვია უტერა უტერა ოაზისი მეორე ეს არის ორი დაღალი სახელება ტექნიკური პირობების ნომერაცია არის 23 წელი კი ბატონო ესეც ჩვენი სერტიფიკაცია ინტელექტუალური საკუთრების შექმნისა და დაცვის გეგმები. ახლა თაღაც არის ინტელექტუალური საკუთრება ანტოლიოზის. სამუშაოების ჩატარება დაფუძნებულია შემდეგ უკვე არსებულ ინტელექტუალურ საკუთრებაზე. პირველი, ხვიერი ბიოჰუმუსის უტერას მიღების ორიგინალური ტექნოლოგია, ადგილობრივი ინოკულატის სახით ნიადაგის
მსოფლიო ბანკიდან ინოკულატის გამოყენებით. მართალი ეს ინოკულატი მე არ ვიცი რა არის, მაგრამ გასაგებია, რომ აქ რაღაც არის ლაპარაკი მსოფლიო ბანკზე, არის რაღაცა, რაც მაღალ ეფექტურობით გამოირჩევა და სწორედ აი ამ ნიადაგის მსოფლიო ბანკი წერია. ეს იმაზეა საუბარი, რომ ფრიერი ფოკუსის უტერას მიღების ორიგინალური ტექნოლოგია ადგილობრივი ინოკულატის სახით ნიადაგის მსოფლიო ბანკიდან ამ გამოყენებით მოხდაო. ალბათ გასაგებია ხო, რაც დავიკითხე. და მეორე, ნიადაგის ენერგიის უტერას შემცველობა და მისი წარმოების ტექნოლოგია. კარგით. ინტელექტუალური საკუთრების დაცვის საკვანძო თავისებურებები. დაცვის ბოდიში, დაცვის საკვანძო თავისებურებები. ინტელექტუალური საკუთრების დაცვაზეა ლაპარაკი. რა საკვანძო თავისებურებები ახასიათებს? სამუშაო ითვალისწინებს ელექსირის უტერას და ნიადაგის გრუნტის წარმოების ორიგინალური ტექნოლოგიის შექმნას. მცენარეებს აყვანათ ღია და დახურულ გრუნტში. მაღალ ბიოგენურად აქტიური და პროდუქტიული მოქმედებით, რომელიც დაცული იქნება პატენტებით. ეს არის დაცვის საშუალება, თავისებურებები. და მეორე, წარმოებაში მომზადებული იქნება შესაბამისი ტექნიკური პირობები. ტექნოლოგიის სიახლეს წარმოადგენს მიკროორგანიზმების წარმოქმნის ბიოტექნოლოგიური პროცესების გამოყენება და მათი დამატება ინოკულატის სახით ძირითად ტექნოლოგიურ პროცესში. ეს თავისებურებებს საუბარი მეგობრებო, ნელ-ნელა დავხვეწავთ, ეს არის მნიშვნელოვანი და რეალისტიკ არაბეთსა და თელებულ საიმეროში შესაძლებელი იქნება. აბა, რა იქნება ამ რეალიზაციის დროს შესაძლებელი არაბეთში? ორგანული სასუქის, მაღალი ფართობის და მაღალი რენტაბილობის მქონე პროდუქციის, მაგალითად, ფხვიერი ბიოჰუმუსის და ნიადაგის ტექსტილის უტერას წარმოება და არაბთა გაერთიანებულ საიმეროსა და მსოფლიო ბაზარზე რეალიზება. აი, ეს იქნება მნიშვნელოვანი, ხო? მასშტაბები ძალიან დიდი, თუ წინამორბედად იქნება რა მასშტაბებზე მუშაობენ, ხო? რეგიონის მოსახლეობის უზრუნველყოფა ხარისხიანი ეკონომიკურად სუფთა პროდუქციის საკმარისი რაოდენობით. ესე იგი, რაოდენობა არის დამოკიდებული იმაზე, როგორ გადაწყვეტა რა რაოდენობის და მოიყვანო. ცხოვრების წესის ამაღლება, ეკონომიკური მრავალფეროვნებისა და აყვავებისათვის და ასევე ეკოსისტემებისა და ეკოლოგიური პროდუქციის და მომსახურების შენარჩუნებისათვის ხელი შეწყობა. Ну, а сейчас активно აი ამ პროექტის საწყისი ნაწილზეა ლაპარაკი. ბონუსი რა არის? რას უნდა მიიღოს ყურადღება და სადამეს ლაპარაკები და მე გეტყვით რა ხა ყველა სლაიდს არ დამოვიდანებ პრეზენტაციებში, მაგრამ ჩვენ ეს უნდა კარგად გავიაროთ, რომ ეს მოკლე პრეზენტაციები გავაკეთოთ, ხო? რაც შეიძლება დაჭერდეს ადამიანს, რომ დაინტერესდეს ჩვენი პროდუქციით. ახალი პროდუქტია და ვფიქრობ, რომ ყველაზე ძალიან მოთხოვნადი უნდა გახდეს. და ჩვენ ძალიან დიდ დროს ვითამაშებთ ამაში, ხო? მე და ვთქვი. კითხვები ან დაგეკითხებიათ, მეგობრებო და მე მინდა რომ ეს აი ეს ის პრეზენტაცი ეს ნაწილი არის დავასრულოთ. და მეორე ნაწილი, მარკეტინგულად რას თავასობენ და ასე შემდეგ, ეგ უკვე შემდეგ ვებინარზე გავიაროთ. ა უზუში შეგვიძლია სხვა ჩვენის უფრო გახსნილ ფორმატში ვიმუშავებ. ასე რომ დიდი მადლობა ჩემთან ერთად ვიყავით დღეს. წარმატებებს გისურვებთ და მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.